2012 წლის ამერიკული ვიდეო ფესტივალი მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში ჩვენება შეერთებული შტატების ელჩის მეუღლე ჰოლი ფოლცელ ბასფარდ ახსნა. ფესტივალზე 12-დან 20 წლამდე ახალგაზრდების მიერ მეგობრობის თემაზე გადაღებული 57 ფილმია წარდგენილი. ღონისძიების ორგანიზატორი ამერიკის საელჩო და სტუდია პიონერ ფილმია. ფესტივალი შაბათს 9 ივნის დაიხურება. საუკეთესო ავტორები აიპედებით და ციფრული ფოტოაპარატებით დაჯილდოვდებიან. მოხარული ვარ რომ ვესწრები ფესტივალის გახსნას. ეს ღონისძიება რასაკვირველია ეხმიანება ამერიკას საქართველოს შორის დიპლომატიური ურთიერთობების დამყარების 20 წლისთავს. ფესტივალის სათაური გახლავთ მეგობრობა. ფილმების გადაღების საერთო თემა უნდა ყოფილიყო მეგობრობა, რაც არის ერთ-ერთი ნიშანი, რომელიც აკავშირებს ამერიკელ და ქართველ ხალხს. თემა არის მეგობრობა, ყველასთვის გასაგები. ეს ფესტივალი უფრო დააკავშირებს ამ ყველა ამერიკულ კუთხეს და წარმატებას უსურვებ ყველა მონაწილეს.